თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე ბრიტანული ყავის სახლების ქსელი კოსტა კოფი გაიხსნა, რომელიც სტუმრებს ოფიციალურად ხვალიდან უმასპინძლებს. პირველი ფილიალის გახსნის ღონისძიებას მოწვეულ სტუმრებთან ერთად კოსტა კოფის გლობალური წარმომადგენლები, პარტნიორი კომპანიები და დიდი ბრიტანეთის ელჩი საქართველოში გარეთ ვორთი დაესწრნენ. ცხადია, ადგილზე იმყოფებოდა BMG-ის გადამღები ჯგუფი და საქართველოში ბრიტანული ქსელის შემოსვლაზე მეტ დეტალს სწორედ მათ მიერ მომზადებული სიუჟეტიდან შევიტყობთ. ბრიტანული ხარისხი და გამოცდილება უკვე საქართველოშია. გაერთიანებულ სამეფოში შექმნილი მრავალწლიანი ისტორიის ყავის სახლების ქსელი კოსტა კოფი თბილისში ჭავჭავაძის გამზირზე გაიხსნა და მის ცნობილ იტალიური ყავის ხარისხსა და მდიდარ მემკვიდრეობას უკვე ქართველ მომხმარებლებსაც გაუზიარებს. ბრენდი მსოფლიოს მასშტაბით 50-ზე მეტ ქვეყანაში ოპერირებს. საქართველოში კი მისი ოფიციალური წარმომადგენელი სარდა გრუპი იქნება, ჰოლდინგი, რომელიც ჩვენს ბაზარზე არაერთ საერთაშორისო ბრენდს უკვე აერთიანებს. კოსტა კოფის ფრენჩაიზის შეძენის იდეა მაშინ გამიჩნდა, როცა ლონდონში ვცხოვრობდი და ამ ობიექტს ხშირად ვստუმრობდი. 3 წლის წინ კი გადავწყვიტე, რომ ეს ბრენდი კავკასიის რეგიონში შემომეტანა. პირველი ფილიალი აზერბაიჯანში გავხსენით, სადაც 9 ობიექტი გვაქვს. თბილისში კი ამ წლის განმავლობაში 3 ფილიალის გახსნას გვეგმავთ. კოსტა კოფის მფლობელი კოკა-კოლაა, შესაბამისად ის გლობალური ბრენდია და თამამად შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოში სტარბაქსის შემდეგ მეორე ყავის კომპანიაა. ქართულ ხალხს ყავა ძალიან უყვარს, შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ჩვენს ბრენდსაც ძალიან კარგად მიიღებენ და ბევრი მომხმარებელიც ეყოლება. როგორც უკვე აღნიშნეთ, ობიექტი დედაქალაქის ერთ-ერთ ყველაზე დატვირთულ ლოკაციაზე გაიხსნა. ეს ბოლო გაჩერებაც არაა. ბრენდი ფართომასშტაბიან გაფართოებას გეგმავს და მალე თბილისის ფარგლებსაც გასცდებიან, თუმცა პირველ ეტაპზე ყავის მრავალფეროვან ასორტიმენტს, სხვადასხვა სახეობის კერძებსა თუ ხარისხიან მომსახურებას თავის მომხმარებლებს ჭავჭავაძის გამზირიდან შესთავაზებენ, რაც სამომავლო განვითარების საფუძვლად შეიძლება ჩაითვალოს. კოსტა კოფის პირველ რიგში გამოვარჩევდი პროდუქტის მრავალფეროვნებით. გვიხარია, რომ გვაქვს საშუალება ბაზარზე შევთავაზოთ მომხმარებელს ისეთი პროდუქტი, რაც არის სრულიად ახალი და ინოვაციური ყავის სფეროში საქართველოს ბაზრისთვის. ასევე ძალიან მოხარულები ვართ, რომ გვაქვს საშუალება შევთავაზოთ მაღალი სტანდარტები, რომელიც არის უცვლელი და გარანტიას ვიძლევით, რომ ნებისმიერ ფილიალში მისვლის დროს დაგხვდებათ უცვლელი უმაღლესი სტანდარტები. პირველი ფილიალის გახსნამ ხალხმრავლობის და ახალი გამოცდილებების გაზიარების ფონზე ჩაიარა. ღონისძიებას მიწვეულ სტუმრებთან ერთად კოსტა კოფის გლობალური წარმომადგენლები, პარტნიორი კომპანიები და დიდი ბრიტანეთის ელჩი საქართველოში გარეთ უორდი ესწრებოდნენ. ყველა მათგან შესაძლებლობა მიეცა, რომ ბრიტანული ბრენდის მიერ შექმნილი ყავა ადგილზე დაეგემოვნებინათ, გარემო დაეთვალიერებინათ და ემოციები ერთმანეთში გაეცვალათ. ჭავჭავაძის ფილიალი კი სტუმრებს 16 მაისიდან უმასპინძლებს.